ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს არის ხუთშაბათი. ფიქრები მამა პეტრესთან ერთად მუშაობს თქვენთვის და ყოველთვის ცდილობს განიხილოს საინტერესო და აქტუალური საკითხები. დღეს ყოველ შემთხვევაში აქამდე მქონდა გადაწყვეტილი, რომ ჩემს გადაცემას ჩაერთვება სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი მურმანკვარაცხელია, რომლის წიგნის წარდგენა უნდა შედგეს დღეს. იყო უნივერსიტეტში უკვე ამ წიგნთან დაკავშირებით ღონისძიება. ახლა კი ჩვენ ვცდილობთ ტექნიკური ხარვეზების მიუხედავად დავუკავშირდეთ ბატონ მურმანს და ვისაუბროთ წიგნის შესახებ, იმის თაობაზე, თუ ეს წიგნი რაზე დაიწერა, რამდენი ხანი წერდა ბატონი მურმანი და როგორი იყო დღეს წარდგენა უნივერსიტეტში, რომლის პრაქტიკულად რადიო წარდგენას ჩვენ ვახდენთ და ჩვენ გვაქვს ამის უფლება ბატონ მურმანისგან მონიჭებული. მოგესალმებით ბატონო მურმან. როგორ ბრძანდებით? მოგესალმებით მამა პეტრო, მოგესალმებით. გილოცავთ წიგნის გამოცემას, წიგნის წარდგენას, რომელიც დიდი ხანი იმართებოდა, ალბათ უკვე 3 საათი გაგძელდა უნივერსიტეტში. სადაც დიდ ხანს გაგძელდა, კი. დიახ, გაგძელდა. მაინტერესებს ბატონო მურმან, წიგნის დასახელება, წიგნის შინაარსი, რამდენი ხანი იწერებოდა და რას მოიცავს თქვენი წიგნი? მადლობა მოწვევისათვის მამაო პეტრე. მართა ჩემთვის დიდი პატივია თქვენს რადიოში გამოვიდე პირდაპირ ეთერში და უნდა გითხრათ, რომ ეს ჩემი წიგნი აფხაზეთზე გახლავთ, მე თვითონ აფხაზეთიდან ვარ, იცით მოიხსენებათ, და ვარ მე აფხაზეთის უმაღლესი საბჭოს, ლეგიტიმური უმაღლესი საბჭოს წევრი. ეს წიგნი დიდი ხანია ჩემ თავში იწერებოდა, მაგრამ ეს მესამე წიგნია რიგით ჩემო აფხაზეთო. პირველი წიგნი იყო კოჩარისის ხიანი ქრონიკები, მეორე იყო ო აფხაზეთო და ამას მე დავარქვი ჩემო აფხაზეთო. ამ წიგში არის ორი კატეგორია, ჯერ ერთი ომის პერიპეტიებზეც მაქვს იქ ბევრი რამე გაკეთებული, თუ როგორ მზადდებოდა აფხაზეთი, როგორ იწყებოდა აფხაზეთი, ომამდელი პერიოდი როგორ ვითარდებოდა, შე ამის შემდეგ უკვე ომში რა ხდებოდა, მერე რა მოხდა ომის შემდეგ და საერთოდ როგორ გააკეთეს ის, რომ აფხაზეთი ჩაბარებულიყო და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მე მაქვს, ყველაფერი აღწერილი მაქვს მე წიგში. და რაც სავარია, მე ამ წიგში მაქვს ერთი ძალიან განსაკუთრებული მოვლენები და პროცესები აღწერილი, რომელიც ეხება ომზე გამარჯვებას. ნუ ახლა ეს უფრო სხვა კონტექსტში არის, იმიტომ რომ ომის სიტუაციის ასტეკეს გაექცნენ ადამიანები და მაღლა დადგნენ და გაიმარჯვეს ომზე. ანუ აკეთეს სიკეთე, ადამიანებს სიცოცხლე შეუნარჩუნეს. და ეს ყველაფერი მე ჩემ წიგში მაქვს ძალიან კარგად მოცემული. მე როგორც დღეს გაირკვა, რომ აქ ჩემმა კოლეგებმა, ჩემმა ბატონო მურმან, ხარვეზებია, მაგრამ იმედია თქვენ ისევ პირდაპირ ეთერში შემოხვალთ, დაახლოებით გავიგეთ, თუ წიგნი რასთან დაკავშირებით არის დაწერილი. მე მაინტერესებს პირდაპირ ავტორისგან რა მოლოდინები აქვს და ზოგადად ეს წიგნი გავრცელდება თუ არა ენგურს გაღმა დარჩენილ საქართველოში, სადაც დარწმუნებული ვარ ავტორს ექნება კომუნიკაციები, და მაინტერესებს რა არის მისი მოლოდინები და ზოგადად რა განვითარებას პოვებს წიგთან დაკავშირებით მისი მიდგომები და დამოკიდებულებები. ბატონო მურმან, ხარვეზებია ძალიან. ბატონო მურმან, მაინტერესებს თქვენ ომის შემდგომ ჰქონდათ თუ არა კომუნიკაცია აფხაზეთის ოფიციალურ წარმომადგენლობასთან და როგორი იყო ეს კომუნიკაცია და რას მოიცავდა? აფხაზეთის ოფიციალურ წარმომადგენლებთან, როგორ ახლა ოფიციალურ ხელისუფლების წარმომადგენლებთან ჩვენ არავითარი
oficialuri, așa cum ați comunicat, ar găgoașnia. În timpul romă, ca cei legitimuri rezultate băcena var, își ne tweet marcuie biarian, îi cauri că își de facto a ubralut rusetici zâli să mie. Bătona murmană. Cât aș șorsta de cât ecran isca, ecran arcans, tu niște gamos așa ai asta. Ah, ki bătona. Tu cum te arăt cu niște modet? Mă mesmis, bătona murmană. Tu găsești zâle în cargia, bătona, deja mama o petre. Amitom, cei magat Aragvast, urtiertul va mitor, ce nu va fi legitimul Helisuple, da, isieni arianu, rogur githatahla, isie cartule bizgareșe, tuitonul șecuneses, de facto, suezahi, ce un mat, da, matsan saito dimitorum, saito abhazebi, am sacet, sivera persverț, gadat cu taven. Ac vicit, cu un albatrum, olamicit, zalean cargatrum, mecariț rusetis politica. Ruset magana halgana horciel a ocupire ba abhazetis, amitomari sorid mas chuen vezahit ocupantes, da nel-nela mitis tsotsavi anexia. Anu nel-nela chuen isini rusebi, ruseti aketemtsimasum, anexia gauketos abhazetis da abhazeti tuton sheieton. Nahla jerjerobi tu ki ets sheertebis protsesi chota isete ashkara darchan da isini referendumisgan tavsi kaveben. Aici, nu, arbitrii, haratman, ucraine și gag, eta, mi se mere, zalian, zalian, tulie, da, zneli, arut, red, da, igiro, rusetis, saetot, simatle, romas, canoniere, basarame, saetot, actuara, întorum, escue, ana, samtu, haroda, sau vedrot, olner, canonize, moda, olner, saetot, și rusul, norme, bis, mirma, dgeba. Da, că te-ai imas, rasma, tuton miasniat, sorada martebulat. Tumca, e saeta, șoricot, vasazersi, da, saeta, gwedi, dan chansom, zile, zalian, tidi, șestome, tușebenda, șestome, chiararis. E saris, ucraine, catastrofa, rasazi, sneagetele, tunda, ucrainis, magareti. Patona murban, ucrainis ponze, risimolodine, bigaut, dar am denat pozit ură ce îți leba, am cuthit ca nu-i tardes movlenebi, abhazeci, da, es, ca modge, sacartulos, sasargeblod, da, maciori, sahtge, surtir, tobano, engurs, gahma, dar cenel, cartulobas, da, gahma, dar cenel, cartulobas, șoris, dar aris, tuni molodine, bida, sa tot hasunda velodeot, cuen, cartulobis, tu isa, sasiketos, ucrainis, omis, ponze. Zalian, kargi shekitkhva, mamao, me am shekitkhvas ase gi pasukhebdit, imetom rom amaze me mipikria, da ertad erti, rats shegvidlia chven am shemtkhovashi vtkvat da me piradad ritsi molodini gamachnia, ukrainashi mimdinare protsesebi dges sada chartuli ares mteli ase vtkvat modi ახლა სხვა კუთხით მივუდგეთ კაპიტალისტური სამყარო, ანუ იძლიერი სახელმწიფოები, რომლებიც ხედავენ, რომ ეს არასწორია, ხედავენ, რომ ისინი არ იქცევიან ისე, როგორც ეს საერთაშორისო ნორმებით არის და საერთაშორისო კონვენციებით არის დაშვებული, ამას ყველაფერს აკეთებენ, ისინი ამით საწინააღმდეგოდ მიდიან, ფაქტობრივად გამოდის, რომ რუსეთმა დღეს მდგომარეობით Ucrainasan mimartebashi qvela tsiteli khaze gadaqveta da istilobs rom ragatsnairat moabrunos sasiketot tavisken is protsesebi rasats omtan aris dakavshirebuli me fikrob rom ucrainashi nu akhla bunebrevi akhla gamarjoba arts ert khare tseri ikneba da arts meore khare da ukrainis gamarjoba sored imashi imashi vkhedav rom is mokupirebuli territoriebis 4 regioni me 5 qirimi რაც რუსეთს აქვს დაპყრობილი, ეს მე ვფიქრობ, რომ ამის დაბრუნება თუ შეძლო უკრაინამ საერთაშორისო ძალის ხმებით, მაშინ მე ვფიქრობ, რომ მაშინ საქართველოსაც და მოლდოვასაც ეშველება. Ანუ თქვენი მოგეხსენებათ, საქართველოს ჯერ ტერიტორია წართვა 12.500 კვადრატული კილომეტრი არის ეს სამხრეთ ოსეთი ეგრეთ წოდებული და ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი და მოლდოვას და დნესტრისპირეთი. თუ კი ეს მოხდება ასეთნაირად და თუ უკრაინიდან რუსეთი გავიდა და რუსეთი გაიყვანეს იმ საერთაშორისო ძალებმა, მაშინ მე დარწმუნებული ვარ ერთ რამეში რომ ამ შემთხვევაში საქართველოსაც ეშველება და მაშინ ჩვენ აფხაზებთან უკვე სხვა ურთიერთობებით შევავთ და გასაკვირველია მშვიდობიანი გზით ჩვენ დავებრუნებთ აფხაზებსაც და აფხაზებსაც. Bătună murma, de gardă emisă rom, dhemde, olșem tuași, ucui sami ateuli celizate, iar ați problema de darcea, abhazetis sakethi, poezia și tumț, erlobași marto, povepsă, bratkmaunda,
ასახვას. Რეალური ნაბიჯები რა ითქმევა დღეს დღევანდელ საქართველოში და ზოგადად რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას? Თქვენ როგორ ფიქრობთ, რომ კიდევ უფრო აქტუალური გახდეს განსაკუთრებით თქვენი შვილი შვილების თაობაში და მათთვის ეს არ იყოს როგორც შორეული ქვეყანა, რომელსაც მხოლოდ წიგნებში წაიკითხავთ, რომ ერთ მშვენიერ დღეს ეკუთვნოდა საქართველოს? Რა არის ის აუცილებელი პირობა, რის მიხედვითაც ჩვენ კიდევ უფრო მეტად გავააქტიურებთ აფხაზეთის საკითხს და ის მართლაც არ დარჩება როგორც შორეული მოლანდება და ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი შეიძლება გახდეს? Მე უნდა გითხრათ, რომ მართლაც ძალიან კომპეტენტური კითხვა. Მე უნდა გითხრათ ერთი რამე, რომ სამწუხაროდ საუბედროთ აფხაზეთის არა, საქართველოს მაღალი ეშელონების დღის წესრიგიდან ნელ-ნელა გაქრა ეს აფხაზეთის საკითხი. Მაგრამ აფხაზეთის უმაღლესი საბჭო, რომელიც ფუნქციონირებს ლეგიტიმურ უმაღლეს საბჭოს თბილისში და საქართველოში, უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ძალიან გავააქტიურეთ აფხაზეთის საკითხი. Უკვე საავტორო გადაცემაც კი მიყავს, მე ჩემო აფხაზეთო და იცულ აფხაზეთის თემაზე არის საუბარი ყველგან. Და უნდა გითხრათ ერთი რამეც, რომ ეს უკვე მე მგონია, რომ გუშინაც ჩვენ ძალიან კარგი მოვლენის მოწმენი გავხდით. ქალბატონ ნანა ჯანელიძემ გადაიღო შესანიშნავი ფილმი აფხაზეთზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ესე იგი არსებობს რაღაცა სტაგნაციის მომენტი უშუალოდ აფხაზეთის საკითხთან მიმართებაში, მაგრამ ჩვენ ამას არ დაუშვებთ, იმიტომ რომ ჩვენმა თაობამ თუ არ დავიბრუნეთ აფხაზეთი, მაშინ მომავალი თაობები, რომლებიც იქ დაიბადნენ ომის შემდეგ და აქ დაიბადნენ ბენგურს გამოღმა ომის შემდეგ, ამ თაობებს დაუშვათ, ის ტკივილი არ ექნებათ ისე და ის იმ ტკივილს ისეთნაირად არ განიცდიან, როგორც საკუთარს. ისინი მაინც თავით შორეული წინაპრების ტკივილად აღიქვამენ და ამ შემთხვევაში შეიძლება ბევრი ძალიან რისკის ქვეშ დადგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. ამიტომ მე ფიქრობ, რომ ეს უნდა გავააქტიუროთ ჩვენ აუცილებლად, უფრო მეტად უნდა გავააქტიუროთ. თუნდაც ჩემი დღევანდელი ჩემი წიგნის პრეზენტაცია რო გახდათ აქ და წარდგენა, ნუ ამაზე აქ ისაუბრეს ისეთნაირად, რომ მე ვაკუპილე ვარ, იმიტომ რომ ესე იგი მე რაღაცა გამიკეთებია იმისათვის, რომ აფხაზეთი არ იყოს დავიწყებული, არ იყოს მივიწყებული და ჩემსავით უამრავ შეუძლია. უამრავ შეუძლია ეს გააკეთოს ჩემსავით, ჩემს უკეთესად შეუძლია ბევრს გააკეთოს, რომ ჩვენ აფხაზეთი არ უნდა დაგვავიწყდეს. თქვენ როგორც აღნიშნეთ, ბატონო მურმან, დღევანდელი ხელისუფლების ინტერესებიდან ცოტა მოშორებით დგას აფხაზეთის საკითხი. რამ გამოიწვია ეს ინერტულობა? რატომ უფრო მეტად აქტიურად არ არიან ჩართულები კონფლიქტთან მიმართებაში, რომ რაც შეიძლება მალე მოგვარდეს ეს ურთიერთობები, ვინაიდან ამ შემთხვევაში მარტო ქართული მხარე არ არის დაზარალებული, არის დაზარალებული აფხაზური მხარეც? ეს ომი აფხაზებისთვის და ქართველებისთვის თანაბრად აღმოჩნდა წამგებიანი ძალიან, ვინაიდან ამ ომში არც ქართველები არ არიან გამარჯვებულები, თუმცა არც აფხაზები არიან გამარჯვებულები და ორივემ სამწუხაროდ, მათგან დამოუკიდებლად, ორივე მხარემ მათგან დამოუკიდებლად პირწმინდად შეასრულა მესამე მხარის ინტერესები და ყველაზე მოგებული ამ შემთხვევაში, მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ აღმოჩნდა რუსეთი. ის რომ ქართული ხელისუფლება დღეს ასე ინერტულად განიხილავს აფხაზეთის საკითხს, ეს პირდაპირ ხომ არ ასხამს რუსეთის დისკურსზე წყალს და ეს ხომ არ არის ერთგვარად წყალქვეშა დინებებით რუსული ნარატივი? მოდი პირდაპირ გაბედულად დავსვამ ამ კითხვას. რა საკურველია, მე უკანა დავიხეო მამაო, მე პირდაპირ გეტყვით, რომ საქართველოს ხელისუფლება რატომ პასიურობს ეს ჩემი გადასახედიდან? იმიტომ რომ ეს საქართველოს პრობლემა არ არის, უკვე აფხაზეთის პრობლემა. დიდი ხანია საქართველოს ფარგლებს გაცდა. ანუ თქვენ ჩვენ ვიცით, რომ მთელი საერთაშორისო ორგანიზაციებია ჩართული, მთელი ეუთო, ევროსაბჭო, ბატონო ჩემო, ნატო და ასე შემდეგ, ყველანი არიან ჩართულები, მაგრამ გადამწყვეტი სიტყვის ხმას ვერავინ ვერ ბედავს, იმიტომ რომ ეს გასაღები და ამ გადაწყვეტის, ასე ვთქვათ, თუ რამე გზა არსებობს, ეს გზა ყოველნაირად ჩახოლილია რუსეთის მიერ. იმიტომ რომ ჩვენ სხვათაშორის ისიც უნდა გითხრათ, რომ ჩვენ ხშირად ვსვამ და მე სხვათაშორის ჩემ წიგნშიც ვსვამ ამას ხალხს, რომ აუცილებლად ჩვენ დიალოგზე უნდა გავიდეთ და უშუალოდ იგივე რუსეთთან ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ აფხაზეთთან ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ ვისაუბროთ, ვილაპარაკოთ, მაგრამ აფხაზეთი აფხაზები არ არიან ამის გადამწყვეტი.
თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ბატონო მურმან რუსეთთან დიალოგი საერთოდ როგორ წარმოგიდგენთ ეს რამდენად რეალურია და ზოგადად რუსეთს შეუძლია თუ არა დიალოგი მეზობელ სახელმწიფოებთან და ზოგადად ცივილურ სამყაროსთან და ვინ მოიგო რუსეთთან დიალოგის ენით რომ ჩვენ მოვიდეთ ან ჩვენ გეთანხმებით ამაში მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში სხვა გზას თუ თქვენ ხედავთ მაშინ თქვენ შეგელიათ ეს გითხრათ მაგრამ დღეს თუ რუსეთის ხელშია ეს ყველაფერი მაშინ იქნებ რუსეთთან იყოს ეს სისტემა დასალაგებელი მაგრამ აქ ერთ წინამდებობას მე მაინც ხედავ და ზუსტად თქვენ თუ მე თამამ განცხადებად არ ჩამეთვით მე ფიქრობ რომ სწორ განცხადებას გავაკეთებ რომ აი ამაში ჩვენ შეიძლება ბევრი ჩვენი ძალიან სტრატეგიული მეგობრები როქვიათ მეგობრების სახელი როქვიათ ისინიც ჩვენ ხელს გვიშლიან იმიტომ რომ ჩვენ რუსეთთან მაინც და მაინც პირდაპირ დიალოგის უფლებას ისინი რო არ გვაძლევენ ამაში მე მგონი თქვენს მეთანხმებით და სხვები დამეთანხმებიან აი ეს არის რა ყველაზე ცუდი და ყველაზე მომთავრესი იმიტომ რომ მსოფლიო პოლიტიკისი და საერთოდ გლობალური პოლიტიკისთვის საქართველო და აფხაზეთი ეს იმდენად უმნიშვნელოა რომ აი ამ თემაზე საერთოდ იქ არავინ არასოდეს არაფერს არ ლაპარაკობს მურმან, ამის მიუხედავად დღეს ჩვენ კარგად დავინახეთ, რომ რუსეთთან მიმართებაში, ნუ მთელი მსოფლიო ყოველ შემთხვევაში, მსოფლიოს ცივილური ნაწილი მაინც თავდება იმაზე, რომ ის არის აგრესორი, ის არის ოკუპანტი და პრაქტიკულად მან მიწასთან გაასწორა უკრაინის სახელმწიფო და დღემდე უკრაინა ცდილობს ყოველ შემთხვევაში რომ რუსეთის კლანჭებისაგან გათავისუფლდეს და ძალიან მამაცი და მეომარი ერი აღმოჩნდა უკრაინის მოსახლეობა. ჩვენ როგორ ფიქრობთ, რატომ არ ვუერთდებით ამ ტიპის ესეთ გაერთიანებას, ეროვნულობას, რა თქმა უნდა, აქვე მინდა დავაფიქსოთ ჩემ პოზიცია, რომ გამოვრიცხავ ძალადობრივ ქმედებებს, იმიტომ რომ ჩვენ ამის უნარიც არ შეგვწევს, მით უმეტეს რუსეთთან მიმართებაში, მაგრამ აქაც არიან ჩვენს გვერდით ადამიანები, რომ ცალსახად გმობენ უკრაინის ამ დამოკიდებულებას და მიდგომას რუსეთთან მიმართებაში და დღემდე სწამთ და სჯერათ, რომ რუსეთს ვერავინ ვერ დაამარცხებს, თუმცა ეს აზრი რომ ძდარია, ჩვენ ამას უკრაინის პოზიციებიდან გამომდინარე კარგად ვაფიქსირებთ. რატომ აქვთ ქართველებს ასე გამჯდარი ძვალსა და რბილში, რომ რუსეთი ეს არის დაუმარცხებელი სახელმწიფო? ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ მეორე მსოფლიო ომიდან გამოყოლილი რაღაც ალღებით ისინი დღემდე მართლაც იჯერებენ, რომ რუსეთი უძლეველი სახელმწიფოა? მე უნდა გითხრათ, რომ სხვათაშორის რუსეთის დაუმარცხებლობის მითი ეს არასწორია. რა, პირველ მსოფლიო ომში რუსეთი არ დამარცხდა? დიახ. ამის გარდა რუსეთი რა ავღანეთში არ დამარცხდა? და კიდევ ჩვენ უამრავი რაღაცა შეგვიძლია მოვიფიქროთ და თქვათ, ახლა ისტორიას ისტორიის მოყოლას არ დავიწყებთ, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ბევრგან დამარცხდა რუსეთი. რუსეთი არ არის ყოვლის შემძლე, რომ მან რაღაცა თავისი ჯადოქრობით მან მთელი მსოფლიო დაიპყროს. ასე რომ შეელოს რუსეთს მაშინ მთელი მსოფლიო დაპყრობა მას. ვის ეშინია რუსეთის? ახლა სამი მეგამოთამაში არის მსოფლიოში პოლიტიკურ რანგში და ეს არის ამერიკა, ჩინეთი და რუსეთი. ერთ-ერთი რუსეთი ერთ-ერთი მეგამოთამაშია, მაგრამ ახლა როგორ ფიქრობთ თქვენ, ახლა თუ კი იმათ ინტერესებს შეეხება რუსეთი, თუნდაც იმ ორი მეგამოთამაშის ინტერესებს, მაშინ მე დარწმუნებული ვარ, რომ რუსეთი საერთოდ განადგურდება და მე ახლა ფიქრობ, რომ ესე ჩინეთი მაინც ნეიტრალურ პოზიციაზე არის, მაგრამ ამერიკა ძალიან აქტიურად არის ჩართული ამაში. ამიტომ ჩვენ მოლოდინი უნდა ვიქონიოთ იმისა, რომ აი ამ ომში და ამ ურთიერთობაში და ამ სისასტიკეში რუსეთი ძალიან ბევრს დაკარგავს და რუსეთი რო გონია მას, რომ მაგე ამით მოიპოვებდა მსოფლიო ჰეგემონიას, პირიქით ეს უფრო მეც დაკარგავს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამის დაკარგვის შედეგად რუსეთი აღმოჩნდება ძალიან უსუსულ მდგომარეობაში, იმიტომ რომ ამოუწურავი რესურსები, რუსეთს ბუნებრივი რესურსები გააჩნია თუ არა, ისე რეალური და ისეთი საბრძოლო იქნება თუ სხვა თუ ხალხის რესურსები, ისეთი ამოუწურავი რესურსები ნამდვილად არ გააჩნია რუსეთს. და ამიტომ მე ფიქრობ, რომ უკრაინის მოსახლეობის ასეთი ძლიერი წინააღმდეგობა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი იმისა, რომ რუსეთის უძლეველობის მითი დაიძლევა და ერთშვენიერ დღეს და ეს უახლოეს მომავალში იქნება, ეს შორს არ არის, რომ რუსეთი დაინგრევა ეს მითი და რუსეთი აღმოჩნდება ძალიან ცუდ მდგომარეობაში და სიტუაციაში და მას მოუწევს ბევრ რამეზე
pasohiz gatsema da bevr bevr ramis ukan tsageba da aim bevr ameshe sored me gulitsqobi matsom sakartvelos territorium tlianobats shedis marshe batono murman chven reklamaze gavdivart dagvelodet meore blokits tken gechnebat upro vtslat visaobrebt tsignis mnishnolobaze da isits ma interesebs zogadad es tsigni khomar gadava amkhazets engurs gagma dagvelodet zirpaso radio msmenelobo da facebook maqureblebo reklame shemdgom klav dagibrondebit pirdapir etershi murman kvaratskheliastan ertat ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. Საღამო მშვიდობისთან მოგესალმებით. Ფიქრები მამა პეტრესთან ერთად დღეს მასპინძლობს პროფესორ მურმან კვარაცხელიას. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო მურმან. დღეს ძალიან დატვირთული დღე გქონდათ თქვენ. თქვენი ახალი წიგნის წარდგენა გაიმართა სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ბატონო მურმან, როგორ ფიქრობთ, ჩვენ აქ ენგურს გამოღმა დარჩენილი ქართველები წარმოშობით, ვინც აფხაზეთიდან არიან, თქვენი მეშვეობითაც შეიძლება ეს ითქვას, ხშირად ამაზე საუბრობენ, საჯარო გამოსვლებიც აქვთ, წიგნებსაც უძღვნიან. მსგავსი თუ შეინიშნება აფხაზეთში და თუ იქ არის ვინმე, იქაური უნივერსიტეტის პროფესორი ან უბრალოდ მწერალი ან პოეტი, ვინც ასე მტკივნეულად თავის შემოქმედებაში ასახავს ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებს და თუ აქვთ რომელიმე მეცნიერს ან მწერალს ქართველებთან კომუნიკაციის სურვილი. ყოველ შემთხვევაში ჩემთან კომუნიკაციის სურვილი არავის არ გამოუთქვამდა. ჩვენ საერთოდ ლეგიტიმური ხელისუფლება რომ ვართ, ეს უნდა გითხრათ, რომ ეს იმათ ყოველნაირად უხშობს გზას ლეგიტიმაციისაკენ. აი ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი უპირატესობა, იმიტომ რომ ჩვენ რატომ ვართ ახლა ჩვენ პარლამენტის კანონის საფუძველზე უკვე ჩვენ გაგრძელებული აფხაზეთში დაბრუნებამდე ჩვენი უფლებამოსილება, რომელიც ჩვენ აფხაზეთში მივიღეთ მაშინ და მაშინ აფხაზეთში გვაღიარეს, ეს იყო 1991 წლის ნოემბერში. როდესაც ჩვენ გვაღიარეს და ჩვენ ლეგიტიმური ხელისუფლება ვიღებთ აფხაზებთან ერთად, მაგრამ მე ისე მოხდა, რომ ეს რაც მოხდა, ის მოხდა, ესე ვიცი, ჩვენ წამოვედით და 95-ში უკვე ომის დროს შეჩერდა მოგეხსენებათ, მაშინ ჩერდება საერთო დეპუტატის უფლებამოსილება. Da, ამის შემდეგ ჩვენთან პარლამენტის კანონის დადგენლებით პირდაპირ წერია, რომ ჩვენ მანამდე გვაქვს ჩვენ ესე იგი ჩვენ ლეგიტიმური ხელისუფლება მანამდე იარსებებს, სანამ ჩვენ აფხაზეთში არ ჩავალ და აფხაზებთან ერთად ახალ არჩევნებს არ დავნიშნავთ. ასე რომ აფხაზებს ეს მაინცდამაინც გულში ძალიან არ ეხატებათ ჩვენი არსებობა, ზუსტად ეს არც რუსეთს ეხატება მაგი გულში და არც იმ ადამიანებს, იმიტომ რომ ახლა ჩვენ რომ არ ვიყოთ, რაღაც ჩვენ რომ არ ფუნქციონირებდეთ, ჩვენი უმაღლესი საბჭო აქ მხედველობაში მაქვს, იქ არჩეული უმაღლესი საბჭო არ ფუნქციონირებდეს დღეს, მაშინ ძალიან ბევრი აღიარებდა აფხაზეთის დამოუკიდებლობას. მე მაშინ ვარ ძალიან ღრმა დარწმუნებული. ქმედითი ნაბიჯები რა იქნა გადადგმული, ბატონო მურმან, რომ აფხაზებს გაუჩნდეთ სურვილი ქართველებთან კომუნიკაციის, მეგობრული ურთიერთობების დამყარების და კიდევ თქვენ ბევრ უამრავ სტუდენტთან, ახალგაზრდასთან გაქვთ ურთიერთობა, იმიტომ რომ ლექციებს კითხულობთ. როგორ ფიქრობთ, იქაურ ახალგაზრდობა აქვს თუ არა თქვენს სტუდენტებთან კომუნიკაცია და აქვს თუ არა სურვილი მეგობრობის, ურთიერთობების? იქაურ სტუდენტებს აქვს თუ არა სურვილი გადმოვიდნენ თბილისში და აქაურ ახალგაზრდობასთან ქონდეთ მეგობრული ურთიერთობა და ჩვენს ყოველდღიურობას დაეწაფონ? და ეს თუნდაც ის, რომ ჩვენ მაინც იმის მიუხედავად, რომ ბევრი ყოფითი პრობლემები შეიძლება გვქონდეს, აფხაზეთზე ბევრად უკეთეს სიტუაციაში ვიმყოფებით და თუნდაც ეს მათთვის არ არის მოტივაცია, რომ ქართველებთან ურთიერთობა დაამყარონ და მათი ყოველდღიურობა გაიუმჯობესონ და ამით უარი თქვან რუსეთთან ურთიერთობაზე და თუნდაც მიერთებაზე მეთუმეტეს? მე გეთანხმებით, ჩვენ კომუნიკაციები გვაქვს სტუდენტური დიპლომატიის რანგში მოქმედებს ჯგუფები, ეს არის სამთავრობო პროგრამები, არის და არასამთავრობო პროგრამებიც არსებობს ამისი, და სტუდენტებს შორის შეხვედრები ტარდება განსაკუთრებით ეს ევროპაში, ამას ძალიან აქტიურად არიან ჩვენი თანა, ასე ვთქვათ, აფხაზეთიდან, ასე ვთქვათ, სტრუქტურების, აფხაზეთის სტრუქტურების წარმომადგენლები, ლეგიტიმური სტრუქტურები ყოველდღიურობაში.
Amitom, da განსაკუთრებით ჩვენ აფხაზებთან გვაქვს ძალიან სერიოზული კომუნიკაციები, თუნდაც ჯანმრთელობის დაცვის თვალსაზრისით, აი განსაკუთრებით კოვიდის პირობებში ძალიან ბევრი აფხაზები იყვნენ გადმოსულები აქ და ისინი უკურნალეს, მათ ჩვენ ფედერალური პროგრამით ხდებოდა მათი უკურნალობა და ისინი გამოჯანმრთელებულები უკან გაუშვეს და ძალიან ბევრი ჩამოდიან ისინი და ჩვენთან ისინი ფაქტობრივად უფასო მკურნალობას ღებულობენ. Ну ახლა ეს და მე ის სტუდენტებთან ურთიერთობაც არსებობს, ასე რომ ჩვენ კომუნიკაცია ნამდვილად არ გვიჭირდა, ღარები არა ვარ ამ კომუნიკაციებით აფხაზებთან, მაგრამ საქმე იმაშია რომ ესე იგი თქვენ რომ ძანეთ რომ აქ ხო შეიძლება აფხაზებმა აქეთ მოიხედე რომ აფხაზებს ახლა ამ ხელა მაკონტროლებელი ორგანო ყავს იქა და ეს მარტო ადგილობრივები არა რასაკვირველია რუსეთი ყოველ ნაბიძზე და ყველა ადამიანს აკონტროლებს იქ და რუსეთის ინტერესებში ნამდვილად ჩვენი ურთიერთობა და ჩვენი ასე ვთქვათ ერთმანეთთან დაახლოება არ შედის და ვერც ერთი აფხაზი ვერ გაბედავს იმას, რომ ამ თქვას, რომ აი ჩვენ საქართველოს ამ გვინდა ურთიერთობა, თუმცა გრძნობენ და ჩვენ გვაქვს სხვადასხვა ინფორმაცია, კონფიდენციალური ინფორმაცია, რომ ისინი აშკარად აცხადებენ იმის შესახებ, რომ ჩვენ იცით რა, ჩვენ ვიღუპებით, ერთადერთი ჩვენი გადარჩენილი გზა ეს არის საქართველოსთან ურთიერთობა და ჩვენი ერთად ყოფნა. მაგრამ ჩვენ რა ვქნათ, ჩვენ რუსეთს ვერ მოვერევით. Ვერც მაგიგა რუსეთს მე მგონია ვერავინ ვერ ერევ ატლანტიკის პირობებში და ახლა რა იქნება და როგორ იქნება, სწორედ ამიტომ არ ჩვენ იმის მოლოდინში ვართ, რომ რა მოხდება იმ უკრაინაში და თუ კი იქ მოხდა ის რაც ჩვენ გვინდა, მაშინ ჩათვალეთ, რომ ყველაფერი მაშინ უკვე დაიძრება და ყველაფერი იქნება. ბატონო გურბანი, ერთი წამით რო დაუშვათ რუსეთ-უკრაინის ომში, დაუშვათ კი არა, ასეც უნდა მოხდეს, რომ უკრაინა აუცილებლად გამოიმორჯოს მთელი მისი ზარალის და ზიანის მიუხედავად. როგორ შეიცვლება სიტუაციები აფხაზეთში და რუსეთის განეიტრალების შემდეგ? გაუჩნდებათ აფხაზებს სურვილი, რომ ქართველებთან ისევ ხელმეორედ დაამყარონ მეგობრული ურთიერთობები და ორივე მხარემ დაივიწყოს ის წენა, ის ტკივილი, რაც რეალურად ჩვენ ორივე ერთმანეთს მივაყენეთ? არა აქვს მნიშვნელობა მესამე ძალის ჩარევით იყო თუ ჩვენი სურვილით ეს ფაქტი არ დგას ჩვენს წინაშე და ამ ნაპრალს ამოავსებს რაიმე? ბატონო მორმან, თქვენ როგორ ფიქრობთ? რასაკვირველია, მე ძალიან კარგი კითხვა. აფხაზები ამ შემთხვევაში დღეს თქვენ მე რო გეუბნები თქვენ, ესე იგი ძალიან სერიოზული აფხაზების აზრი არის, ნააზრევია ის, რომ ჩვენ ვიღუპებით, ჩვენ რუსეთთან ურთიერთობა ჩვენ ვიღუპავს, იმიტომ რომ რუსეთს რა ინტერესს, რუსეთ მიწა ინტერესებს, თვითონ რა ეხლა 60-80,000 აფხაზი რო ცხოვრობს აფხაზეთში. ახლა ამხელა ტერიტორიაც ისინი რო ვერ მოერევიან და იქ ვერაფერს ვერ გააკეთებენ, ეს ხომ თავისუფლად ხადია და იმ თუნდაც იმ 80-მა, თუნდაც იმ 90,000-მა აფხაზმა რომ მოინდომო დღეს, აი იცით რა, აი ჩვენთან კი არ გვინდა, საქართველოს არ გვინდა, თქვენ წარმოიდგინეთ რუსეთი რა დღეს შეაგდებს მათ. რუსეთმა თუ კეთილი ნება, პოლიტიკური ნება თუ არ გამოიჩინა და გამოავლინა, რომ აფხაზეთი დაუბრუნდეს თავის დედა სამშობლოს, თქვენ წარმოიდგინეთ აფხაზების ძალის რომ ამ შემთხვევაში არის აბსოლუტურად უნიშნელო და არაფრის შედეგის მომტანი. იმიტომ რომ აფხაზები ვერ წყვიტავენ, აფხაზები თავის ბეც ვერ წყვიტავენ. დღეს დამოუკიდებლობა, ახლა ეს არის ქიმერული დამოუკიდებლობა, რომელიც მათ გააჩნიათ და ეგ არავითარი ასე ვთქვათ, მას რეალური საფუძველი მას ამ ქიმერულ დამოუკიდებლობას არ გააჩნია რეალობასთან. აი ამიტომ აქ რომ ჩვენ ახლა აფხაზები ამას გააკეთებენ, იმ ვერაფერსაც ვერ გააკეთებენ აფხაზები. აქ რუსეთის ნება უნდა იყოს, საერთაშორისო თანამეგობრობის ნება უნდა იყოს, საქართველოს ხელისუფლების ნება უნდა იყოს, მაგრამ საქართველოს ხელისუფლება დღეს ჩემი გადასახედიდან იმიტომ იკავებს თავს, რომ საქართველომ რომ დღეს თვითონ დიდი აქტიურობა გამოიჩინოს, ეს იმას ნიშნავს, რუსეთის ინტერესების დაჯახება. რუსეთის ინტერესების დაჯახება კიდევ ჩვენ როცა უკრაინაში ასეთი რამე ხდება, ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ეს ცხელ, ასე ვთქვათ, ცხელ პროცესში არ უნდა გადაიზარდოს, ხო? და პოლიტიკაში კიდევ მე თქვენ გითხარით და კიდევაც ვიმეორებ, რომ არიან აქ ისეთი ძალები, საერთაშორისო თანამეგობრობის ძალები და ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები, რომლებსაც
რუსეთთან დიალოგი ჩვენც მიერ და ჩვენი ხელისუფლების მიერ პირდაპირ დიალოგზე გასვა, რატომღაც არ აწყობდა, რატომღაც მათ აი ეს სურვილი არ უშვებდა. ბატონო მურმან, მაპატიეთ ბატონო მურმან, მაგრამ მე არ ვიცი თქვენ ვის გულისხმობთ, თუმცა პირადად მე ერთი რიგითი ქართველი, მაინც არ ვარ მომხრე ამ დიალოგის, მე აქ ვაფიქსირებ ჩემს პოზიციას და ეს ჩემი სუბიექტური აზრია, იმიტომ რომ არამხოლოდ აფხაზეთსა და სამაჩაბლოში გამოვლინდა რუსეთის რეალური სახე, საუკუნეების მანძილზე არასდროს არ ყოფილა რუსეთი საქართველოს მეგობარი და ყველა ჩვენ მიერ გადადგმული მეგობრული ნაბიჯი ყოველთვის დასრულებულა კრახით. მე-18 საუკუნიდან მოყოლებული ჩვენი ისტორიული გამოცდილებიდან გამომდინარე, რუსეთმა ყოველთვის დაგვიმტკიცა, რომ ჩვენი ურთიერთობა ყოველთვის იყო ცალმხრივი და მხოლოდ საქართველო რჩებოდა რუსეთის მეგობრად. რუსეთი კი ყოველთვის იყო დაუძინებელი მტერი ქართველი ერისა და მათ შორის ეკლესიისაც, ვინაიდან ჩვენ ქართული ეკლესიის ავტოკეფალიაც წაგვართმა რუსეთმა და აქედან გამომდინარე მასთან მეგობრულ ურთიერთობას არანაირი აზრი არ აქვს, მასთან მეგობრულ ნაბიჯებს არანაირი აზრი არ აქვს და მით უმეტეს დიალოგი, რომელიც შეიძლება ჩვენ კიდევ ერთხელ გადავდგათ დიალოგის ნაბიჯი, კიდევ ერთხელ იქნება ეს მარცხი ისევ ქართველი ერისა, რადგან ამასაც რუსეთი ალბათ ძალიან არასწორად და ძალიან დამახინჯებულად გამოიყენებს ისევ ჩვენს წინააღმდეგ. ბატონო მურმან, თქვენი ეს წიგნი, რომელიც გამოეცით და რომლის რედაქტირებაც მოახდინა, თუ არ ვცდები, ქალბატონ დარეჯან კვარაცხელიამ, როგორ საბოლოოდ ეხლა შეჯამება უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ გადაცემის დასასრულისკენ მივდივართ, როგორი გამოხმაურება ჰპოვა უნივერსიტეტში, როგორი შეფასებები მოისმინეთ და რა არის თქვენი მოლოდინი და იქნება თუ არა ეს წიგნი გაყიდვაში და ხელმისაწვდომი ხალხისთვის, ვისაც აინტერესებს? მე უნდა გითხრათ, ერთი თქვენ წინა კითხვაზე მინდა თქვენ დიახ წინა კითხვაზე მინდა თქვენ მეგი პასუხოთ. მე რუსეთთან ურთიერთობას და რუსეთთან დიალოგს მე იმ კუთხით არ ვამბობ, რომ რუსეთმა უფროსი ძმის მანტია მოირგოს, როგორც ის საერთო დირგერ და უფროსი, ანუ თანასწორუფლებიანობაზე უნდა იყოს დაფუძნებული და რუსეთი ჩვენ უნდა გველაპარაკოს, როგორც სახელმწიფო სახელმწიფო და არა როგორ მე უფრო ძლიერი ვარ, მე უფრო დიდი ვარ და შენ პატარა ხარ და მე შენ დაგჩაგრავ. ამ შემთხვევაში არავითარი აზრი და დიალოგს რა აზრი აქვს ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში არ აქვს. აქ უბრალოდ მე როდესაც ამას გულისხმობ, მე ვფიქრობ, რომ ამაზე საუბრობ, მე გულისხმობ ერთ რამეს, რომ მოიცავ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობა, რომ ყარდება ურთიერთ ესი პოლიტიკური ინტერესების გადაკვეთი წერტილები უნდა მოიძებნოს აქ. და ესე იგი გადაკვეთი წერტილები კიდევ იმაში მდგომარეობს, რომ ესე იგი რუსეთს რა ინტერესებს, რა უნდა საქართველოსგან, საქართველოს რა უნდა რუსეთისგან. აი ამაში უნდა მოხდეს შეთანხმება თუ არა. დანარჩენი სხვა კუთხით, ახლა ის რომ რუსეთი დიდია, რუსეთი ჩვენზე ესე იგი 20 ჯერ კი არა, მე მგონი 50 ჯერ უფრო დიდი ქვეყანაა და ახლა რუსეთ ჩვენ რაღაცაში გავეჯიბრები და რაღაცას რო წავართვებთ, ეს ამაზე ეს არ მიგულისხმია მე და ამას ნორმალური პოლიტიკური მოაზროვნე ამას არ იტყვით, სასაკურველია. მაგრამ მთავარი ის არის, რომ აქ ურთიერთ ინტერესების გადაკვეთის ფონზე უნდა მოხდეს ეს ყველაფერი და მაგისტრ თანაბარ და ამისთვის საჭიროა რომ მასზე იმ საერთაშორისო ძალებმა მოახდინონ გარკვეული ზემოქმედება, ხო? და გარკვეული ზემოქმედება და მათ აუცილებლად უნდა უთხრან იმათ, რომ და დაარწმუნონ რუსეთი და ან დააშინონ, დაარწმუნონ, დააჯერონ, როგორც გნებავთ ისე მიიღეთ ეს, რომ რუსეთმა მერე დაждდეთ და ჩვენთან ჩვენ გველაპარაკოთ და ჩვენ მივიდეთ ერთნაირად. ახლა ვიცი მე ისტორია სპარტაშორის საკმაოდ კარგად ვერ ყვევი ამ რუსეთ საქართველოს ისტორიაში და აქ არასოდეს არ ყოფილა თანაბარ უფლებიანობაზე, მაგრამ დღეს საუბარი, მაგრამ დღეს არის სხვა პერიოდი, სხვა დრო, 21 საუკუნეა, გლობალიზაციის და დღეს ჩვენ ციფრული ტექნოლოგიების საუკუნეში ვარ და ამ დროს აქ ცოტა შეიძლება სადაც რაღაცაზე საუბარი, მე ამაში დარწმუნებული ვარ. რა შეიძლება თქვენს მეორე კითხვას, რა ვიცი, ახლა ჯერჯერობით გამოხმარობა ძალიან ბევრია, დადებითი აქვს და სამწუხაროდ ახლა ცოტა ელექტრონული ვერსია მალე დაიდება, მე მასში ეროვნული ბიბლიოთეკის საიტზე დაიდება და თუ კიდევ წიგნი რაღაცნაირად გვაქვს, იქნება, ჯერ კიდევ ეგზემპლარები არის და თუ ვინმე სურვილს გამოთქვამს ახლა გიაყიდვით, ეს წიგნი არ გაიყიდება, იმიტომ რომ ეს დააფინანსა აფხაზეთ უმაღლესმა საბჭომ და ჩვენ ამას არ ვყიდით.
მაგრამ თუ საჭირო იქნება ჩვენ უმაღლეს საბჭოში მოგვაკითხოს ვაჟარშველას 16 ნომერში და ჩვენ აუცილებლად ესე იგი დაინტერესებულ პირებს ჩვენ შეგვიძლია გარკვეული რაოდენობის წიგნები მივართვათ მათ ვაჩუქოთეს წიგნი და რა ვიცი ასეთნაირად შეგვიძლია ჩვენ ბატონო მურმან ძალიან დიდი მადლობა იმის მიუხედავად რომ ძალიან დიდი მადლობა ჩვენი ეთერი იწურება და იმის მიუხედავად რომ ძალიან დატვირთული დღე გქონდათ დღეს და თქვენს გარშემო უამრავი სტუმარი იყო შემოკრებილი უბრალოდ თქვენი ახალი წიგნის გარშემო მე ამ წიგნს წარმატებები მინდა ვუსურო მის ავტორთან ერთად და მადლობა დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობისათვის ასეთი საინტერესო საუბრებისათვის და ღმერთმა ინებოს ძალიან მალე ჩვენ ყველა ერთად დაბრუნდეთ აფხაზეთში და იქ ვისაუბროთ სხვა დანარჩენზე დიდი მადლობა მოწვევისათვის თქვენს კარგად იყავით და ჯანმრთელად და ბედნიერად იყავით. შეხვედრამდე. გელოდებით, გელოდებით. დიდი მადლობა ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook მაყურებლებო, მომავალ ხუთშაბათამდე გემშვიდობ. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე.